ქართულ-აფხაზური და ქართულ-ოსური კონფლიქტების მიზეზებს იმთავითვე ჰქონდა მინიმუმ ორი მნიშვნელოვანი განზომილება. ერთი მხრივ ეს იყო რაღაც დიდი გეოპოლიტიკური ნაწილი ამ კონფლიქტის, რაც გულისხმობდა რუსეთის ფედერაციის ინტერესებს ჩვენს რეგიონში და მეორე მხრივ ლოკალური მიზეზები, რაც გულისხმობდა თქვათ იგივე ქართულ-აფხაზური ნაციონალური პროექტების ურთიერთ თავსებადობის პრობლემას, აფხაზების განსხვავებულ მოლოდინებს, ქართველების განსხვავებულ მოლოდინებს, იმდროინდელი ელიტების უმწიფ პოლიტიკურ უმწიფრობას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ და რუსეთიდან მხრიდან აი ამ ორი რეგიონის აღიარების შემდეგ რეგიონიდან გასვლა მოუწია, ანუ ჩვენგან საქართველოდან გასვლა მოუწია დასავლურ კონფლიქტების მენეჯმენტის თუ კონფლიქტზე ზემოქმედების ორ მნიშვნელოვან ინსტრუმენტს. აფხაზეთის შემთხვევაში ეს იყო გაეროს სადამკვირვებლო მისია, სამხრეთ ოსეთის შემთხვევაში ეს იყო ეუთო. ყარაბაღის მეორე ომის შემდეგ კიდევ ერთი დასავლური მიდგომა თუ კონფლიქტის მენეჯმენტის მოდელი, რომელიც ყარაბაღში არსებობდა მინსკის ჯგუფის სახით, აღმოჩნდა სრულიად უუნარო და უძლური იმ დროს, როდესაც თქვათ იგივე რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ და მინისტრმა ლავროვმა ძალიან ეფექტურად მოახერხეს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას და ფაქტიურად კავკასია აღმოჩნდა რეგიონი, სადაც სამივე დამოუკიდებელ სახელმწიფოში რუსეთს ჰქონდა საკუთარი სამხედრო ყოფნა რეალიზებული, ხო? უკრაინაში მიმდინარე ომმა და ამ ომის იმ მიმართულებით განვითარება, რომელსაც ჩვენ ყველა ერთად ვხედავთ, აი ამ დომინაციის დასასრულის დასაწყისად შეიძლება იქცეს. უფრო სწორად უკვე იქცა. იზრდება შესაძლებლობა, რომ რუსეთისგან დამოუკიდებლად მოინახოს ამ კონფლიქტებზე ზემოქმედების ფორმულები. ოღონდ ეს შესაძლებლობა ჩდება მხოლოდ და მხოლოდ დიდ ევროპულ კონტექსტში. ანუ ჩვენ დღეს რატო ვერ გძნობთ ამას? იმის გამო, რომ კი რუსული ფაქტორი მცირდება რეგიონში, მაგრამ არ გაზრდილა სამწუხაროდ საქართველოსი დასავლური ფაქტორი. ჩვენი საგარეო პოლიტიკური ვექტორების და ორიენტირების მიუხედავად 90-იან წლების დასაწყისში და მომდევნო პერიოდშიც, შევარნაძის, სააკაშვილის და სხვადასხვა ხელისუფლებების დამოკიდებულებების მიუხედავად, მათი მცდელობების მიუხედავად, რუსეთს არ შეუცვლია საკუთარი პოზიციები აი ამ რეგიონების მიმართ. რუსეთის საგარეო პოლიტიკის, ეს ვთქვათ, ანატომია ამ რეგიონში გულისხმობს იმას, რომ ვინაიდან მას არა აქვს რაღაცნაირად არანაირი საკუთარი მიზიდულობის ძალა, ძალიან მნიშვნელოვანია მისთვის, რომ ეს მიზიდულობის ძალა ამ რეგიონში უბრალოდ არ ქონდეს არავის, ანუ არ არსებობდეს მათ შორის დასავლეთი ამ რეგიონში, არ იყოს დასავლეთი ამ რეგიონში წარმოდგენილი. ძალაუფლებას ჩაჭიდებული ქართული ოცნების ხელისუფლება პრინციპში ქვეყანას ტოვებს აი ამ დიდი გეოპოლიტიკური ფანჯრის და შესაძლებლობის მიღმა. ჩვენ შეიძლება გავუშვათ შანსი ხელიდან, შანსი, რომელსაც ამ ქვეყნის მართლა თაობები ელოდნენ და რომ იყო ალბათობა, რომ კიდევ ძალიან ბევრი თაობა დაჭირდებოდა იმის, რომ აი ეს მომენტი დაგვიდგებოდა. ამ მომენტს ველოდით ჩვენ, ველოდით მათ შორის, მუდმივად ვცდილობდით აი ამ რაღაც საგარეო პოლიტიკური წინაღობების, რომელიც ჩვენ ქვეყანას ჰქონდა, მის შემცირება სხვადასხვა ფორმით. ამისთვის ჩვენ მონაწილეობდით საერთაშორისო მისიებში, ვღვრიდით სისხლს, ვავითარებდით საკუთარ დემოკრატიას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ამ ორ ძირითად კრიტერიუმს, ერთი მხრივ რაღაცა გეოპოლიტიკა, ხო, რუსეთი თავისი ფაქტორით, ამაზე ჩვენ საბოლოო გადამჭრელ გავლენას ვერ მოახდენდით, მაგრამ ვცდილობდით მის ფორმირებას ჩვენ სასარგებლო და ამისთვის ვაკეთებდით ყველაფერს. და მეორე მხრივ, პროცედურული თვალსაზრისით და პროცედურული დემოკრატიის თვალსაზრისით, ანუ იმ თავსებადობის თვალსაზრისით, ხო, იმ რაღაცა ევროპულ მოდელთან, მუდმივად წინ ვიყავით უკრაინასაც და მოლდოვასაც. ანუ ამ მიმართულებითაც გვაქვს ძალიან ბევრი ნაბიჯი გადადგმული და იმ მომენტში, როდესაც აი ეს შესაძლებლობის ფანჯარა მართლა მოულოდნელად გაიხსნა და კიდევ ვიმეორებ, გაიხსნა ერთადერთი მიზეზით, გაიხსნა იმის გამო, რომ უკრაინელებმა გადაწყვიტეს საკუთარი ქვეყანა დაეცვათ მათ შორის სისხლის ფასადაც, ხო, ჩვენ აღმოუჩდით სრულიად მოუმზადებელი აი ამ შესაძლებლობის ფანჯარისთვის ამ დროს თუ ვინმეს უნდა ესარგებლა აი ამ გახსნილი შესაძლებლობით, უკრაინის მერე უნდა ყოფილიყავით ჩვენ. ამას დღეს აი ამ ყველაფერს, მთელ ამ ენერგიებს და ასე შემდეგ წყალში ყრის ეს ხელისუფლება ერთადერთი მიზეზით. ეს ერთადერთი მიზეზი არის მისი ძალაუფლებაში და ხელისუფლებაში ყოფნა. და საზოგადოებამ ეს არგუმენტი მეორე ფრონტის შესახებ, რომ თითქოს აი რაღაც მეორე ფრონტი არ გავხსენით და იმიტომ
იმიტომ ვერ მივიღეთ ეს კანდიდატის სტატუსი თუ უკვე იმის შესახებ რომელსაც ფიქრობ რომ ამ კარტსაც მალე გაათამაშებს ხელისუფლება რომ რაღაცა ტერიტორიული მთლიანობა დავიცავით აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის ანექსია არ დაუშვით და ასე შემდეგ ხო ეს სატყუარები არ უნდა მიიღოს საზოგადოებამ სინამდვილეში ამის ერთადერთი მიზეზი არის ძალაუფლებაში ყოფნის ის სურვილი რომელიც მათ დღეს აქვთ და ამ სურვილს ეწირება ამ ქვეყნის როგორც წარსული ბევრი ენერგია და სისხლი ჩადებული ამ საქმეში ისე ეწირება ჩვენი მომავლის და ჩვენი შვილობის პერსპექტივა.